ტიფია საქართველოსში რამდენიმე მუნიციპალიტეტში უამინდობა პრობლემები შექმნა. რკინიგზის ცნობი ძლიერი ქარის გამო მახინჯაურში ხეწა იქცა და საკონტაქტო ქსელი დააზიარა მოხდარის გამო რამდენიმე რეისი შეყონდა. Მიმდინარეობს ლიანდაგის გაწმენდითი სამუშაოები. საქართველოს რკინიგზაში აცხადებენ რომ თანამშრომლები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ და მოძრაობა წესით მალე უნდა აღდგეს. ამასთან როგორც განცხადებაში აღნიშნული სურვილის შემთხვევაში მგზავრებს ბილეთების დაბრუნება შეუძლიათ. ბილეთის საფასური სრულად ანაზღაურდება. Რა პრობლემები შექმნა სტიქიამ აჭარაში, თამარ თედიაშვილი ვრცლად მოგვიყვება. Diğer Georgi amcası tepşimim dinar evs katmandı tıda salikuidasyon samuşağıbı gushin guyan gamit batunşı zirme karma probleme bir şekmne daziyana infrastruktura çönekla Rustavolis kuçazavim kopabı tıda adırşı albat xeda ot daziyana bul infrastrukturas batunşı mraval biniyan ramdenime mraval sartuliyan binize gadaxtiliya sahuravi daziyana buliya municipaluri autobuse bis kaçere bebi mogliciliya mraval zlovani xebi daziyana buliya elektrogadacemis განათების ბოძები და შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტი შეიძლება ითქვას რომ ქარმა სახურავი სრულად გადახადა ამ წუთებში მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები გუშინ ღამიდან მოყოლებული მერიის შესაბამისი სამსახურები მუშაობენ სპეციალურ რეჟიმში ასევე დაზიანებულია კერძო საკუთრება ავტომობილებს დაეცა ხეები ბოძები და სხვადასხვა მძიმე ნივთები მთელი ღამის განმავლობაში საკმაოდ ძლიერი ქარი იყო ბათუმში ჯერჯერობით არ არის დათვლილი რაოდენობის ზარალი მიადგა ქალაქს Beuri ხელმძინარია წაქცეული. Ჩვენ ძირითადად გაწმენდით სამუშაოებს ვაკეთებთ ახლა ლოკაციაზე ვართ უნივერსიტეტთან და შემდეგ უკვე გადავდივართ სანაპირო ზოლზე. Იქაც ფაღორღია ამოტანილი პრომინატის ხარეს და დავიწყებთ იქაც გაწმენდით სამუშაოებს. Ამ ეტაპისთვის ახლა რაც ინფორმაცია მაქვს, არავინ არა დაშავებული და ძირითადად ღმერთს მადლობა, ყველაფერი ისეთი იგი ისე ჩაიარა რომ რაიმე უბედურება რამე არ მოხდა. Როგორც მოისმინეთ, საბედნიეროდ ძლიერი ქარის შედეგად არავინ დაშავებულა, თუმცა დაზიანებულია არაერთ ლოკაციაზე სხვადასხვა ინფრასტრუქტურული ერთეულები, როგორც გითხარით, ამ წუთებშიც მუშაობენ მერიის შესაბამისი სამსახურები და მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები.